კონსტიტუციის ახალ მოდელზე მეცნიერებათა აკადემიაში იმსჯერეს საკონსტიტუციო ცვლილების სახალხო საყოველთაო განხილვას მეცნიერებათა აკადემიის წევრები და თანამშრომლები, ასევე პარლამენტის თავმჯდომარე დავით ბაქრაძე დაესწრო. საჯარო განხილვების კომისიის თავმჯდომარე დავით ბაქრაძე მეცნიერებათა აკადემიის წევრებს კონსტიტუციაში შესატანი მთავარი ცვლილებები გააცნო და მათი შენიშვნებით მოისმინა. დეტალებს ხათუნა ხვედელიძე კი ამბობთ. დღეს ჩვენთან მობრძანდა საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე. Konstitucijis ახალი პროექტის მთავარი პრიორიტეტები აკადემიის წევრებს პარლამენტის თავმჯდომარემ გააცნო. დავით ბაქრაძე მეცნიერებთან იმ აუცილებელ ფაქტორებზე ისაუბრა, რომელმაც კონსტიტუციაში ცვლილებების შეტანა განაპირობა. დავით ბაქრაძის თქმით, ახალი კონსტიტუციის მთავარი მიზანი ქვეყნის შიდა პოლიტიკური მდგომარეობის ახალ ეტაპზე გადასვლა იყო. შეიქმნას ისეთი გარემო, სადაც მთავარი ამოცანა უკვე პოლიტიკური ოპოზიციისთვის იქნება არამუდმივი შეტევა ერთ ადამიანზე და ერთ ინსტიტუტზე, არამედ არჩევნების, საპარლამენტო არჩევნების მოგება. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი გადასვლა და ცვლილება ჩვენი პოლიტიკური სისტემისთვის, იმიტომ რომ გარდა ბევრი სხვა რამისა, ეს მოიტანს კიდევ ერთ დადებით შედეგს და ეს შედეგი იქნება ის, რომ ქართული პოლიტიკური სისტემის სიმძიმის ცენტრი ქუჩიდან გადავა პარლამენტში. კონსტიტუციის ახალი პროექტის საჯარო განხილვების ფარგლებში მეცნიერებათა აკადემიაში ყველაზე მეტი შეკითხვა დაისვა და შენიშვნებით მეტი გამოითქვა. ერთ-ერთი შენიშვნა პირადად დავით ბაქრაძეს ეკუთვნოდა. პრო ოპტიმალური. Ну, არ იხმართ ამტენერც. Არ არის სწორი ტერმინი ეს. როცა ოპტიმალურია, ის ყველაფერზე საუკეთესოა მოცემული კრიტერიუმით. Უფრო ოპტიმალური არ არსებობს. ალბათ ეს განსხვავებული მიდგომა მეცნიერს და პოლიტიკოს შორის აბსოლუტურად მართალი ბრძანდებით. მესმის აბსოლუტურად, უბრალოდ როგორც პოლიტიკოსი ამ შემთხვევაში ისევ საუბრობდი, პოლიტიკოსები ხშირად ამბობენ, რომ კარგად არის ძალიან, მაგრამ კიდევ უკეთესი გვინდა. ამიტომ ამ თვალსაზრისით პოლიტიკურად შეიძლება კორექტული იყოს, შინაარსობრივად გეთანხმებით, ამ შემთხვევაში როგორც მეცნიერს ნამდვილად გიჯერებთ. მეცნიერებათა აკადემიის წევრებს კონსტიტუციაში შესატან ცვლილებებზე რამდენიმე შენიშვნა ჰქონდათ, მათ შორის პრეზიდენტის ინსტიტუტთან, პრეზიდენტის პარტიულობასთან და საარჩევნო სისტემასთან დაკავშირებით. კონსტიტუცია ითვალისწინებს თუ არა იმას, თუ ვინ ატარებს არჩევნებს. ჩემი აზრით, არ შეიძლება დაინტერესებულმა პარტიამ, დაინტერესებულმა პიროვნებამ უხელმძღვანელოს არჩევნებს. მუხლი მეოთხე თქვენ ბრძანეთ, რომ რჩება ძალაში, ხო? ამ მუხლის თანახმად საქართველოს პარლამენტი შედგება ორი პალატისაგან, იქამდე ვიდრე სათანადო პირობები შეიქმნება. თქვენ ფაქტურად როც ლაპარაკობთ, ესე იგი პარლამენტის თავმჯდომარეზე, პარლამენტზე როგორც ერთ პალატიანზე საუბრობთ, ხო მართალი? დაუშვოთ და შეიქმნა თქვა ეს სათანადო პირობები, ნუ თეორიულად თქვა მომავალ წელს. ხელახლა შეიძლება და ხელახლა ახალ პარლამენტ, ახალ კონსტიტუციის რაღაც მუხშევიდან ეხლა მე უნდა იყოს განსაზღვრული. ჩვენ ქონდა გარკვეული შენიშვნები, მაგალითად, რომ პრეზიდენტს არ უნდა ქონდეს საკანონმდებლო ინიციატივის უფლება. რატომ ის არ უნდა შეიჭრას საკანონმდებლო ხელისუფლების საქმიანობაში, რადგანაც იგი იკავებს არბიტრის მდგომარეობას. ამავე დროს მან, როცა პრეზიდენტი გახდა, უნდა დატოვოს პარტიული თანამდებობა, პარტიის წევრობა უნდა შეაჩეროს. რადგანაც იგი დავალებული იქნება და ვალდებული იქნება პარტიულ გადაწყვეტილებებს შეასრულოს. შენიშვნების მიუხედავად შეხვედრის დასრულების შემდეგ თავად კონსტიტუციის ავტორი ავთანდილ დემეტრაშვილი მეცნიერებთან შეხვედრით კმაყოფილი დარჩა. დემეტრაშვილის თქმით, აკადემიის წევრებს დაახლოებით იგივე შენიშვნები ჰქონდათ, რა რეკომენდაციებიც ვენეციის კომისიისგან მიიღეს. ვენეციის კომისიამ ზუსტად იგივე შენიშვნები, პროფესორი, შენიშვნები კი არა, საკითხები დააყენა, რა დღეს იყო განხილული. ვენეციის კომისია თვლის, რომ უნდა დავფიქრდეთ, ამოვიღოთ თუ არა ორგანული კანონის ინსტიტუტი კონსტიტუციიდან. ვენეციის კომისია გვირჩევს, დავფიქრდეთ, თუ ქვეყნის უმაღლესი წარმომადგენელი არის საგარეო ურთიერთობებში, რატომ უნდა შეათანხმოს მთავრობასთან ეს საკითხი. აი ეს ორი, ნუ არის კიდევ რამოდენიმე საკითხი, რომელიც ემთხვევა დღევანდელ შეხვედრაზე გამოთქმულ მოსაზრებებს. კონსტიტუციის ახალი პროექტის საჯარო განხილვა კვირის ბოლომდე უნდა დასრულდეს. განხილვების დასრულების შემდეგ პროექტს კიდევ ერთხელ ვენეციის კომისია გაეცნობა. კომისიის თავმჯდომარეს ჟანი ბუკიკიოს თბილისში 17 სექტემბერს ელოდებიან. მომავალი კვირიდან ახალი კონსტიტუცია განსახილველად პარლამენტში პირველივე საშემოდგომო სესიაზე გავა. სამშენებლო კომპანია ინჟმშენის დამფუძნებელი ნიკო შარაბიძე 4 დღის წინ დააკავეს. მას სახელმწიფო ქონების უკანონოდ მითვისება შეედავებიან. ნიკო შარაბიძე ამჟამად ჯანმრთელობის გაუარესების გამო ციხის საავადმყოფოში იმყოფება. რატომ დააკავეს პრეზიდენტის რეზიდენციის მშენებელი და რა გახდა მისი ჯანმრთელობის გაუარესების მიზეზი? თეო ლალიაშვილი კი ამბობთ.
Niko Sharabidze im kompaniis damfudznebelia, romelmats prezidenti Savlobris rezidentsia aashena. Is 4 dghis tsin daakaves. Samshenoblo kompania Injmshenis damfudznebels sakhelmtsipo khonebis ukanonod mitvisebas edavebian. Saaktsio sazogadoebashi Niko Sharabidzis daakavebis mizezebze arsaubroben, kholod misi daakavebis fakts adastureben. Ай როგორ რა შეიძლება, ესე იგი კვირაში თუ არ მოგატყილოთ, ну 3 დღე გასულია, სად? წყალტუბო, ქობულეთი, ბათუმი, ქუთაისი. Არც შინაგან საქმეთა სამინისტროში და არც პროკურატურაში Niko Sharabidzis დაკავებაზე კომენტარს არ აკეთებენ. ერთ-ერთი ვერსიით Niko Sharabidzis დაკავება ქობულეთში წყალმომარაგების სისტემის რეაბილიტაციას უკავშირდება. ინჟმშენმა ეს საქმე რამდენიმე თვის წინ ტენდერით მოიგო. სისტემის რეაბილიტაციის პროექტი სულ 20 მილიონი ლარის სამუშაოს ითვალისწინებდა, თუმცა კომპანიამ ამ თანხიდან მხოლოდ 13 მილიონი მიიღო და პროექტი დროულად ვერ დაასრულა. წყალმომარაგების სისტემის გამოცვლის სამუშაოები ამ დროისთვის დასრულებული უნდა ყოფილიყო, თუმცა ქობულეთში გადაღებული მასალა მეტყველებს იმაზე, რომ პროექტი ჯერაც არ დასრულებულა. Моделиრებული გაფრენა პრეზიდენტის ვირტუალური პილოტაჟი ქართულ გამოცემებში ასეთი სათაურებით ქვეყნდება სტატიები. პრეზიდენტის ბათუმური პილოტაჟიდან ერთ კვირაში ქართულმა სამხედრო ექსპერტებმა დაიწყეს საუბარი, რომ მიხეილ სააკაშვილი სესნას ტიპის თვითმფრინავს დამოუკიდებლად არ მართავდა. საინფორმაციო საშუალებების ცნობით კი შტურალთან პრეზიდენტი თავად იჯდა. ქვეყნის პირველმა პირმა სესნას ტიპის თვითმფრინავით შავი ზღვის სანაპირო ზოლი და ბათუმში მიმდინარე მშენებლობები დაათვალიერა. მისი მგზავრი კი აჭარის მთავრობის თავმჯდომარე ლევან ვარშალომიძე იყო. Გვინდა რატომ აყენებს ეჭუქვეშ მიხეილ სააკაშვილის პილოტაჟს ექსპერტების მოსაზრებები ნახეთ შორენა ხვიჩიას რეპორტაჟში. Okay, we are done for now for today. კადრებში, რომელიც რამდენიმე საინფორმაციო საშუალებამ გაავრცელა, ჩანს თუ როგორ მართავს სესნას ტიპის ერთძრავიან თვითმფრინავს საქართველოს პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი. Სესნა მცირე ზომის საფრენი აპარატია, რომელსაც ორი სამართავი პულტი აქვს. Президентის პილოტირების ამსახველ კადრებში საფრენი აპარატის მართვის პულტსა მხოლოდ მიხეილ სააკაშვილი ჩანს. მის გვერდით ადგილი კი, სადაც ასეთივე სამართავი პულტია, არც ერთ კადრში არ გამოჩენილა. სწორედ ამ ფაქტმა გააჩინა ექსპერტებში ეჭვი, რომ მიხეილ სააკაშვილი თვითმფრინავს დამოუკიდებლად არ მართავდა და მას მფრინავი ინსტრუქტორი ეხმარებოდა. ექსპერტი სამხედრო საკითხებში კობალი კლიკაძე რადიო თავისუფლების ბლოგზე წერს. აღფრთოვანებული საქართველოს ლიდერი თავსოდნა უკანატრიალებს და თავის უკან მჯდომ აჭარის ავტონომიის მეთაურს ლევან ვარშალომიძეს მართვის ოპერატორების ინგლისური ენის ცოდნას უქებს. შემდეგი კადრი კი ფანტასტიკის სფეროდანაა. თვითმფრინავი სავარაუდოდ ამერიკული წარმოების სესნა 404 პილოტაჟის ილეთის დემონსტრირებას ახდენს და ჰაერში ტრიალდება. როგორ, რანაირად, როდის მოახერხა მიხეილ სააკაშვილმა პილოტის პროფესიის დაუფლება და რომელმა ლიცენზირებულმა უწყება მისცა მას უფლება მართოს თვითმფრინავის შტურვალი? დაცული იყო თუ არა უსაფრთხოების ზომები, რომელიც აუცილებელია ნებისმიერი საავიაციო რეისის შესრულებისთვის? მით უფრო თუ კი თვითმფრინავის კაბინაში ქვეყნის პირველი პირი იმყოფება. ექსპერტი სამხედრო საკითხებში გიორგი თავდგირიძე დარწმუნებულია, რომ უსაფრთხოების ნორმები დაცული იყო, რადგან ქვეყნის პირველი პირი სინამდვილეში თვითმფრინავს დამოუკიდებლად არ მართავდა. ექსპერტი ამბობს, რომ ასეთი ტიპის თვითმფრინავის არც აფრენა და არც მართვა დიდ სირთულეს არ წარმოადგენს. რთული მხოლოდ მისი დაფრენაა. ამის წელს კი საშუალოდ 3 წელი სჭირდება. მას ეყოლებოდა რა თქმა უნდა დუბლი ორი პილოტი, ხოლო რაც შეეხება იმ პერიოდში, როდესაც ქვეყნის უსაფრთხოება საკმაოდ მაღალი ხარისხის რისკები და გამოწვევები აქვს, ხოლო პოლიტიკური ხელმძღვანელობა პრეზიდენტს უშუალოდ კონცენტრირებული აქვს მთლიანად თავის ხელში, ისევე როგორც სამხედრო იერარქიულ კიბეზე ფაქტურად ზოლის და ომის მართვა მხოლოდ უმაღლეს მთავარსარდალს შეუძლია, ამ პირობებში უმაღლესი მთავარსარდალი და ქვეყნის პრეზიდენტი თავის თავზე აი ესეთი ტიპის თავგადასავლებს არ უნდა ეძებოს.
Михаил Саакашвили's pilotage manodar Epremidze's Vladimir Putini gaaxsena. Experti ixsenebs rom 2000 cels rusul mediashi gartselda video masala sadats rusetis mashindeli pirveli piri avia gamanadgurebas martavda. Mashin rogorts batumuri pilotajis dros katrshi mkholot kveqnis pirveli piri chanda. Saakashvili's tavis ise uqvars mertsqunitis ar gariskavda, ratkma unda prinavis mier ikna es tipshnavi haershi aceuli. Мери автопилотзе იყო ეს ტიპშნავი და 100 ფრენა რა თქმა უნდა აუცილებელიც არის საჭიროც არის და არც სააგაშვილი არ გარისკავდა ეს უბრალოდ პიარის ნაწილი არის პუტინს ბაძავს ბევრამეში და აგერ პუტინი თუ დაფრინავს დაუშვათ იქ ტიპშნავით მანაც ასე თქვა გამეორა ეს მაგალითი თulis რომ ეს მოსახლეობას მოეწონებოდა მიხელ სააგაშვილმა საჯარო პილოტაჟი გასულ ორშაბათს მოაწყო შემდეგ კი ვიდეო მასალა რამდენიმე მედია საშუალებამ გავრცელა Man sesnas tipis tvitprinavi chavizgvis sanapiro zoli da Batumshi mimdebare mshenoblobebi daatvaliera. Prezidentis mgzavri ki aqaris avtonomiuri respublikis tamjdomare Levan Varshalomidze iqo.